თბილისის ისტორიის მუზეუმში კი დღეს მხატვარ სერგო კენჭაძის პერსონალური გამოფენა გაიხსნება. ექსპოზიცია სახელწოდებით „ტრანსრეალიზმი მარადიულ და ზოგად საკაცობრიო თემებს ასახავს“. საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილი იქნება 30-მდე ფერწერული, გრაფიკული, პოპ-არტისა და დიზაინის ელემენტებით შესრულებული კომპოზიციები. გამოფენა დღეს საღამოს 5 საათზე გაიხსნება. თბილისის ისტორიის მუზეუმი სერგო კენჭაძის ნამუშევრებს 25 აპრილამდე უმასპინძლებს. ხელოვნებაში არის ორი რამ: რა და როგორ. აი, რა არის გაკეთებული და როგორ არის გაკეთებული, და ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ აი სულიერი განწყობა ამაზე არის მთლიანად აგებული. აი, აქ არის ნამუშევრები უკან, თუ ხედავთ იქ მუძალადე ქვია იმ ნამუშევარს. რატო არის ის? მარტო ის კი არ არის, რომ დაკავშირებული ქალსა და მამაკაც შორის, არამედ ის არის ძალადობის ამსახველი ნამუშევარი, რომელზედაც ჩვენ განვიცდით ამ 20 წლის განმავლობაში. მისი თაობის მხატვართა თვალთახედვა დღეს ბევრად უფრო საინტერესოა, ვიდრე შეიძლება ითქვას 30 წლის წინ. ეს უბრალოდ ჩემი მოსაზრება გახლავთ, ვინაიდან აქ გაერთიანდა როგორც რაღაც აი ეს ნეგატიური, რაც განვლილი ისტორიიდან და ცხოვრებიდან მივიღეთ, ასევე ყველაფერი პოზიტიური, რასაც ჩვენ მარადილ ფასეულობებში განვანივთებთ და ამაზე ვფიქრობთ ხოლმე.